Tell me his name again. Thanos. ძმა კაცები თამაშობენ ჯოკერს რა. ძმა კაცები თამაშობენ ჯოკერს და პარა-პარაში თამაშობენ ახლა. ჩვეულებრივი მომენტია ხო? პარა-პარაში თამაშობენ ჯოკერს და ერთმა მოუჯოკრა კარტი რა. მეორე პარას და დახიშტა რა. ჯოკერი ხო ვიცი ხო? დაიხიშტა და იმას ნერვიულობაზე გაუსტა გული მოკვდა. და გასვენება ახლა და ეს პარაში ვინც იყო, არის ერთ წინ რა კუბოს შემდგარი. იასვენებენ და ამ ცხონებულს და ამან ერთმა გახედა ქვეშიდან მეორეს. და იმას ეზა ისე ვიშიგოზირები რო გეთქვა მეორესაც კი ვხიშტავდი ჩემ. ეს iPhone 6 რო გამოვიდა და ეს ტიპია და ისე ძალიან უნდა ეს რო იყიდოს. მისი ოცნების ტელეფონია იქ კვირაში ერთ ჭამს საჭმელს. წყალს სვამს მარტო და არ და ავტობუს არ და ავტობუსიდან აღარ სიგარეტს არა არაფერს აღარ ეწევა. წვერს არ იპარსავს. არაფერს არ ყიდვა და აგროვებს ამისთვის ფულს და ბოლო-ბოლო იყიდა. ეს საოცნებო ტელეფონი. იყიდა და ნუ რო დარეკავს და დიახ ორივე ხელით უჭირავს. გისმენთ და მერე ნახევარი საათი რო წმინდავ და ეს მტვერი ხო არ აგდი ერთ ბუცუსი რაიმე და ასე დღეშია და ასე სათუთად დააქვს ეს ტელეფონი და ერთი დღეც არის და ჩაიდო შარვლის უკანა ჯიბეში რა. უკანა ჯიბეში ჩაიდო და აჩერებს ტაქსს და დავიწყდა ეს ჯიბეში რო აქვს ჩადებული და გააჩერა და ჩაჯდა და ხმა ისმის ესეთი ტკაც. და რო შემოირტყა ამან თავში ხელი და ეს იქნებოდეს ახლა კუდუსულის ძვალი ან ხერხემლის მაღა ტელეფონი არ იქნებოდეს. ო, ტელეფონი არ იქნებოდეს და ხერხემლის მაღა იქნებოდეს ერთ-ერთი 800,000 ლარი რო ჯდება ოპერაცია ის ერთშია. აღვიძებს, ცოლი აღვიძებს ქმარს, რომ ადექიო კაცო ფული არა გვაქვს ორ წელში ვართო დაპატიჟებული. იმ შაბათ კვირასო ფული არა გვაქვს ეს გოჭიო წაიყვანეო და გაყიდეო რა. ის დაკვადილი. აი ის დაკვადილი. წაიყვანეო და გაყიდეო ეს და ამ კაცს ყავს კალიასკიანი მოტოციკლეტი რა. კალიასკიანი მოტოციკლეტი. ნუ რა ქრა საღი ეზარება, მაგრამ ადგა, ჩასვა ეს გოჭი კალიასკაში დაახურა კასკა. თავზე თვითონაც და მირიხინობს ახლა მიდის და ტყე უნდა გაიაროს ახლა რა ტყე გასავლია. ეს ტყე რო გაიარა რაღაც ამ გოჭმა ამ დილის გონებაზე ცოტა მოხიბლა რა. გოჭმა და გოჭი ხე გადაუხვია იმაში რა ქვია? ტყეში. ხო. ხო და გადაუხვია ტყეში და ცოტა ხანში მოbrunდა უკან იფიქრა ბაზარში აღარ მინდა წავიდე სახლში მივიდა და ცოლს ეუბნება ვერ გავყიდე გოჭი ანუ გოჭთან მოსახდენი მოხდა. ხო, ნუ გოჭთან ახლა მოსახდენი მოხდა, ჩატარდა ეს პროცესი და მოbrunდა სახლში. მეორე დღეს კიდე აღვიძებს რა ეს ცოლი, ადექი კაცო დღეს მაინც აყიდეო ეს გოჭი რა. წამოდგა ისევ ეს კაცი 7 საათზე დაახურა გოჭს კასკა თავზე ჩასვა კალიასკაში, მივიდა ეს არის იქ ბუნებაც ალბათ სხვანაირი რაღაცნაირად შრიალებს ტყე და იქ რომ მიუახლოვდება ამ გოჭი რაღაცნაირად მშვენიერდება. აღარ არის გოჭი. გადაუხვევს იქ. მოbrunდება, მოbrunდა და წამოვა სახლში არ იყო დღეს ვაზრობა, ნუ ერთი ოთხი დღე იარა ასე რა, ყოველ დღე შეუხვევს მოbrunდება უკან და მეხუთე დღესაც აღვიძებს რა ეს კარო ადექიო კაცო დღეს მაინცო გაყიდეო გოჭიო ხვალ შაბათია ფული გვჭირდება დღეს კაიო დამანებეო რა დღეს არ არის კაი ბაზრობა ხო იცი რა ის ბაზრობა არ არის გოჭი კალიასკაში ის კაცს გახურავს თავზე გელოდება. პროფესორი ატარებს გამოცდას ერთ-ერთი და რაღაცებს ბოლოს ეკითხება ყველას რომ მანქანაში რო ზიხართ, მანქანით მიდიხართ და დაუშვათ და ზიხართ მანქანაშიო და რო დაგრცხეს ფანჯრები ამოწვეული რო დაგრცხესო რა სიზამო, ნუ ყველა პასუხი ლოგიკურია რომ ფანჯარას ჩამოვწევ. და რა სიჩქარე ჩემოა ჰაერიო. ლექტორი ეუბნება. ლექტორი ეუბნება, ნუ ვერ პასუხობს ახლა ეს სტუდენტი ორიანი წადი. მეორესაც, მესამესაც, ყველას ამ კითხვას ეუბნება, ბოლოს ყველა იჭრება გამოდის და ნუ ბოლოს შედის ერთი ბიჭი რა და ნუ ამას ხო უყვებიან ახლა გარეთ რომ ეს კითხა და ვერ უპასუხე და მართლა რამდენიც შემოდის ნეტა და რაღაცა ამასაც ამასაც იგივე კითხვას ეუბნება ბოლოს. მიდიხარ მანქანით და დაგრცხავ და რა სიზამო? კოსტუმს გავიხდი პატივცემულო. კაიო, კაიო, კიდე დაგრცხავ, ძალიან ცხელაო. პერანგსაც გავიხდი. კაიო, დაუშვათ კიდე დაგრცხავ, შარვალსაც გავიხდი პატივცემულო. ბიჭო, დაგრცხავ. დაგრცხაო კიდე, რაც მათ ტრუსიკსაც გავიხთიე. ბიჭო, კიდე რო დაგრცხაო, პატივისცემულო დედა რომ ეს ფაჯრი ჩაუნწევი, არა ვარ და. აი წარმოიდგინე ასეთი სიტუაცია თამაშობენ უბანში არის ჯოკერს თამაშობენ რა. ჯოკერს თამაშობენ და ერთ-ერთი არის მაგალითად ბორია რა. ზის ბორია არის ერთი ბოლო ტარება, ანუ ცხრიანების პოლკაა და ბოლო ტარებაა და ამ ბორიას აქვს ერთი ნათქვამი და უკავია ტუზი ყვავი ხელში. და ამის პარალელურად ვიცი ზიმანატარა რვიანი ყვავი ტუზი ყავს ხელში თავისი ერთი მე აქვს. და ამის მერე ვინ ზის? ამას ხუთი აქვს ნათქვამი წაღებული აქვს უკვე თავის. ხო. მაგრამ ჯოკერი ყავს. უნდა გახიშტოს ესე იგი. ხო და ეს ხო ბორია ცუდ ისე დღეშია. მოყვა კარტის თამაშმა დავიწყო. ხო და ატარა იმან რვიანი დაარტყა ბორიამ გახარებული რა და ეს როგორი ჯოკრის თამაშია იცი აქ ერთი 30 კაცი გარეთ დგას უყურებენ აქ რა ხდება და დაარტყა ტუზი ყვავი და ამის მერე ვინ ზის ახლა? გადახედა ბორიას და შენ არ მოედის ბორია. მოჯოკრა ეს კარტი და აქ პაუზა ახლა შეაგირა. დაიძაბა. სიტუაცია აქ არ მოხდება ახლა, კაი. ამ ბორიამ გამოხედა ამას. მამიჯოკრა შევიდე რა. ამითი დამთავრდა ინციდენტი. მოკლედ ჩვენი ეს ნამდვილი ამბავია რა და ჩვენი ახლობელი ერთი რომელიც კანადაში ჩავიდა. ნუ პირველად არის კანადაში და რო წარმოიდგინოთ როგორი ადამიანი ეს მოწესრიგებული, ძალიან ისეთი სიმპათიური და ყოველთვის ასე ძალიან კარგ გადავარცხნილი თმებით და ისე სუფთად ჩაცმული და ზამთარში აქ ისე დადის რომ სქელ სვიტრს და რაღაც ესეთ რამეს არ იცვევს და სულ გაპრიალებული და შარვალი და ყველაფერი და კანადაში არის პირველად და გამოდის სასტუმროდან უნდა დილით გამოსვლა და კანადაში რომ მიხვდეთ არ ზამთარია და ძალიან სიცივეა. ანუ ტემპერატურა აწერია რომ -30 გრადუსია, მაგრამ იმხელა ტენიანობა რომ შეგრძნება არის -40. იქ წერია რომ შეგრძნება -40-ისა, ისე უჭერს ეს ყინვა. ხო და ეს გამოდის ასე თხელი მანტოთი, თხელი მანტო ჯინსის შარვალი და მოწკეპილი რა და სასტუმროდან რო გამოვედიო, მერე ყვება ახლა ეს ამბავი. სასტუმროდან რო გამოვედიო, რო დამცხოვა ამ ყინვამ. ყლები როგორც თვითმფრინავის პაკრისკები ასე შემეკეცა შიგნით. შასს რო შკეცავ თვითმფრინავს, ხო ასე შემეკეცა. რო შევარდი უკან სამი საათი შეგიცხელ ამასა. ძლივს გავშალე. ძლივს გავშალე ისევე შასიო. აუ ძალიან მაგარი იყო, რაღა უნდა მოყვე. გაგიჟებული იყო. ერთი კაცი მიდის დაპატიჟებულია ქორწილში რა და ნუ რაიონში მიდის და ვიღაცამ აუხსნა ვინც იცნობს ამ რაიონს მანდო ჩხუბი იციან ქორწილშიო. დედა შვილს არ აიყვანს ხელშიო. ხო. ხა ჩხუბი იციან სასწაულიო ეს კაცი დაფეთებული ჭამს საჭმელს. ხო და ფიქრობს და ატყდა ჩხუბი. და ამას შემუშავებული აქვს უკვე გეგმა და შეძვრა მაგიდის ქვეშ. და მერე ყვება ახლა ამ ისტორიას რომ როგორც კი ატყდა ჩხუბიო შევძვერი ეგრევე მაგიდის ქვეშ. მერე მე მაგიდის ქვეშ ხალხი გავიცანიო. რა საზოგადოება იყო მაგიდის ქვეშ გაგეხარდება. ჭიჭიკია და ბეჭიკია. ჭიჭიკია და ბეჭიკია მოხვდნენ უდაბნოში ჩამოვარდა რა, თვითმფრინავმა განიცადა ავტოკატასტროფა თუ ავტოკატასტროფა. ავიაკატასტროფა ჩამოვარდა და გადარჩა მარტო ჭიჭიკია და ბიჭიკია. უდაბნო უახლოესი დასახლებული პუნქტი არის 455 კილომეტრში და შუაგულ უდაბნოში არიან ჩავარდნილი. ხო და რა უნდა რა ხა იხედებიან იქეთ აქეთ დაფეთებული, უცებ გამოიცხადა ჯინი. ოღონდ მთლად მაგარი ჯინი არაა, ცალფეხთკოჭლია და რაღაცა ეს ჯინი. ხო და სურვილს შეგისრულებთ, თითო სურვილს რაც გინდათ, ოღონდ სახლში წამიყვანე და ის ახლა წყალი მომიტანე ამ უდაბნოში, ჩემთვის გალურჯებული ვარ კაცი, ორ დღე წყალი არ დავილე. თუ რამე გინდათ სხვაო, აქვე თუ რამეს ისურვებთო, კაიო, მაშინ ჭიჭიკია ჟერია პირველი და ფული მინდაო ბევრიო. ბევრი ფული მინდა. აი არა ძმაო პრობლემაო, ჩამოვარდა დიდი კონტეინერი აქ. გაიღო, გადმოცვიდა ეს ამდენი ფული, ბანაობს ჭიჭიკიაში, ცურავს, გადის, გამოდის. ხო და ძალიან მიადგა ბიჭიკი ახლა ამას. ფული ხო არ გექნება რომ ასე ხო? შენ ძმობას ვიცავარ თუ თეთრი მქონდეს. ეს ხა გადაფარებული ასე მქონდა, ერთი ლარის საშუალება თუ მქონდესო, ჩემი კუბოა თამაში ხელში. კაი, ახლა არის ბიჭიკეს ჯერი და ბიჭიკი ახლა და ამაზობაში რო გავდა მოწყურდა და წყალი არ შეიძლება, წყალი არაო. მაშინ კიტრი, მინდა ერთი კონტეინერიო. ჩამოვარ და კიტრი და ნუ ახლა წყლის შემცველობა დიდი ჩაამს ეს ბიჭიკია კიტრს. თან გაშალა ის ლავკა. დახლი გააკეთა, ტენტი გადახურვა, დააწყო ეს კიტრი ყიდის. თან უხრაშუნებს ჭამს. ახლა ბიჭიკესაც მოწყურდა, ახლა მიადგა იმაზე, კიტრი უნდა რო იყიდოს, ფული აქ და რა ღირსო ძამია კიტრიო? 5 მილიონს ვაფასებ კილოს. რა ამბავია კაცო 5 მილიონი, აი ხუთი გეიარე ძმაო თუ ნახავ იაფად. მე ასე ვყიდი და.